სანამ სახელმწიფო ფულზე ხელაკრეფილი ზის, რამდენიმე კაცმა ვიშოვეთ ფული და გადავიღეთ კინო. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეს იყო აბსოლუტურად სარეალი ფული. ქართულ კინოს დღეს ბევრი აკრიტიკებს. დარე იუმორის, გაცეთილი თემების, თუ ბევრი სხვა მიზეზის გამო. ლაპარაკობენ რაღაც კომერციაზე, რაღაცა მარკეტინგზე. არ ეკადრება ქართულ კინოს. არსებობს კარგი და ცუდი თემები. არსებობს კარგი და ცუდი ფილმები. საკმაოდ დიდი სიცარიელე ხდება, როდესაც შემოქმედებით დაწყებით საუბარს. მართლა არავის არ ჩემი პატივი უნდა უცხოთ ინდივიდუალური. ქართული კინო როგორია ის დღეს, რა პრობლემები აქვს მას? ეს ძალიან ზოგადად დღევანდელი თემის ირგვლივ. ბატონმა გიორგი ბრო დაიწყოს და შეეცადოს გადაიღოს ეს ფილმი როგორც პიროსმანია. ვერ გადაიღებს რა დღევანდელ პიროებში. ორშაბათს 22 საათზე ეკა ხობერიას აუდიტორია.